სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამ სადაზღვეო სექტორის წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანი აგროდაზღვევის პროგრამაში არსებული მდგომარეობის განხილვა და სამომავლო გეგმებზე მსჯელობა იყო. მინისტრმა პროექტის სრულყოფის მიზნით თანამშრომლობის მეთოდოლოგიის გაუმჯობესების საკითხებზეც ისაუბრა და ხაზი გაუსვა პროექტის სარგებში წლებისთვის მაქსიმალური სარგებლობის მიღების პრიორიტეტებს. Ვისაუბრებთ აგროდაზღვევის შესახებ, როგორც არსებული მდგომარეობის ისე სამოქმედო სამომავლო გეგმების შესახებ. ეს არის ძალიან წარმატებული პროექტი, 190 მილიონ ლარზე მეტი რისკი არის უკვე დაზღვეული და მნიშვნელოვანია ეს ციფრი კიდევ უფრო გაიზარდოს, გაორმაგდეს, გასამაგდეს. ჩვენ ვისაუბრებთ თანამშრომლობის მეთოდოლოგიებზე, რა არის გასაუმჯობესებელი ამ დარგში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალური სარგებელი მიიღოს ფერმერმა და გლეხმა. გამოითქვა ინტენსიურად მოსაზრებები, როგორც ბატონი მინისტრის ხრიდან და სამინისტროს ხრიდან, ასევე კომპანიების ხრიდან, რომ მნიშვნელოვნად გასაინტენსიურებელია კომუნიკაცია. ინფორმაცია უნდა მიეწოდოს მომხმარებელს ძალიან კარგად.